დავრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარი ანსამბლ რუსთავის მთავარი ქორეოგრაფი ფრიდო სულაბერიძე. მოგესალმებით ბატონო ფრიდო, უღრმესი მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ დღეს. ანსამბლი რუსთავი აღნიშნავს 50 წლის იუბილეს. ნახევარი საუკუნე, რაც საკმაოდ დიდი დრო არის. როგორი იყო ეს წლები ანსამბლისთვის თქვენთვის? ძალიან საინტერესო. იმიტომ რომ ჩემთვის მე ცეკვის ანსამში გავიზარდე სუხიშვილებთან. Да. Там ეს რაღაც ცოტა ისეთი იყო, რომ სიმღერა ცეკვის ანსამში ჩემი მისვლა და ეს ქორეოგრაფობა ეს იყო მართლაც დიდი რამე, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ფიქრობდი როგორ წამეყვანა ეს სადა ცეკვები, როგორ მომერგო სიმღერებს, როგორ გამეკეთებინა და მართლაც იცი რა, გამომივიდა ეს ყველაფერი კარგად და წინვალეთ დაუდგინეთ. ის ახეზეა. ხო, კარგად, მაგრამ ეგლა ეს ჩვენ თურქეთში გამოვედით სტამბულში. მოდი მაყურებელს უთხრათ თუ რატო ბრძანდებოდით თურქეთში, სწორედ საიუბილეო კონცერტები დაიწყო თურქეთში, სანთებერვალს მათ კონცერტი ჰქონდათ სტამბულში და სრული ანშლაგი იყო. 2600 კაცი. ესე იგი არ იყო ადგილი. მე ძლივს დავსვეს, იმიტომ რომ მე არ ჩვევია რომ კულისიდან უყურო, მე უყურე პარტერიდან და იქ რაღაც უშველი მე კულიში რომ ვიდგე და უყურე, მაგრამ იცია სამჯერ გამომივიდა, ეს ცრემლები, მოუკვდი სიხარულის ცრემლები იყო. ესე იფრინა ხალხმა რა. ესე მართლაც ინდივიდები მყავს, აი ინდივიდები, კი, მასიური ცეკვები გაკეთებული მაქვს ყველაფერი, მაგრამ მე მოციყვა ეს ვაზლე უფლებას, რომ ისეთი რაღაცები არა, რომელიც არ შეიძლება. აა ქართულად რო იცეკოს და ქართული ხასიათი და ქართული ტრადიციები. აი იმპროვიზაციის საშუალებას აძლევთ მოციყვავებს, თავად აიჩინეთ. არა, აიჩიოს არა. აი ცი აი ეს ესა თუ იცეკვა ქართულ ხასიათში შეასრულოს. არ შეიტანოს ელემენტები, აი უკრაინული, რუსული შემოვიდა ეგ, ესეთი ტრუკებში შემოვიდა ეგა და ესე ძირებს აკეთებენ. შეიძლება 10 ჯერ დატრიალდეს აერში. აი ამის უფლებას არ ვაძლევ. მე აი იმით გავიმარჯვე ჩვენ, რომ ეს იყო ქართული ტრადიციული ცეკვები. ხო იძახიან, აი ახალი რა არის, ახალი რა არის ახალი. ახალი ეს არის რომ მოცეკვავე მოვიდა, რომელმაც დახვეწა და ისე შეასრულა ესა თუ ის ცეკვა, აი ეს არის ახალი. აი რო ძაღე ახალი, ახალი კი ბატონო, მაგრამ არ მინდა ვერ ჩეჩური, ინგუშური, დაღესტნური, ოსური, ოსურცეცეცეკვა ჩვენი აგერ ოსები ჩვენ ჩვენთა ცხოვრობდნენ და ძალიან კაი ცეკვები აქვს და ოს ცეკვავთ, მაგრამ ის რო კიდე რაღაც აურიონ, ამას აი ჩვენთან არის, მე იცი როგორი გახარებული ვიყავ, როცა 12 გოგო შემოვიდას, არაჩვეულებრივი განათება იყო, არაჩვეულებრივი გახმოვანება. ახლა ფოტოების მაყურებელი სადევნოს და ხედავენ თუ როგორ კარგად გამართა კონცერტი სტამბულში. თქვენის ნებართვით მე მინდა თქვენი მოცეკვავეები დავპატიჟო. სტუდიაში ნათია გაბელაია და ლაშა ძინარაშვილი გთხოვთ სტუდიაში. ნახეთ როგორ ფორმაში არიან ისინი დღეს ჩვენთან, თუ შეიძლება ერთობზანდით დადგეთ. ნათია, ლაშა, ნახე როგორ გამოიყურებიან. ძალიან ლამაზები და ძალიან კარგად გაქვთ მოხდენილი ეს ქართული ნაციონალური ტანსაცმელი. აი ხა ბატონმა ფრიდონმა ბრძანა რომ მადლობა მოგზადით თუ შეიძლება. 2600 ადამიანი დაესწრო ჩვენს კონცერტსო და გადაჭედილი იყო დარბაზში. იქ ალბათ იყვნენ ქართველი ემიგრანტების, აი როგორ მიიღეს ალბათ ისინი მონატრებულები იყვნენ ქართულ ცეკვას და დარწმუნებული ვარ ძალიან ისეთ მაღალ დონეზე წარიმართებოდა ყველაფერი. ნათია გისმენთ. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად ემიგრანტების განსაკუთრებულ აღნიშნავს იმსახურებენ ემიგრანტები, იმიტომ რომ მათი ემოცია კიდე უფრო განსაკუთრებული იყო. იყვნენ სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოსული თურქეთის ჩვენი კონცერტის სანახავად და ხელ შეჭირათ ქართული დროშა, იყვნენ ძალიან ბედნიერები, ძალიან ამაღელვებელი მომენტები იყო. მადლობა გვიხდიდნენ იმისთვის, რომ ჩავედით და გავახარეთ და ესეთი საჩუქარი გაუკეთა ანსამბლმა რუსთავმა მათ. და აი ენით აუღწერელი და გადმოცემა ძალიან რთულია იმ ემოციის, რაც იქ ხდებოდა იმ დღეს. ერთამაშ უთხრე ქართული ცეკვა ის ერთადერთია, მე არ ვალაბალთ ახლა მიკერძოებული და სუბიექტური, რომელიც აღელვებს ნებისმიერ ადამიანს, მნიშვნელობა არ აქვს ის, რომელი ქვეყნის მოქალაქეა და რომელი მწარმოებელია. ყველაზე ერთნაირად მოქმედებს. მაგრამ განსაკუთრებით ემიგრანტების როლი ჩვენ ის უფრო ისეთი. ისინი კავკასიელები. და კავკასიელებს ეს უყვარდეს ქართული ცეკვა განსაკუთრებით, ისე ეს რაღაცა როგორ უყურებდა და როგორ სიყვარულობდა და როგორ ინტერმოც ეხლა იძახიან, კაი მაყურებელი იყო. კაი მაყურებელი იყო, კაი ანსამბლი იყო და იმით რა. თუ ვერ ანახებ კარკონს მაყურებელი იყო, ზარავენ ამდენი. ნახე, შეიძლება მე თვითონ გავგიჟდი რო ვიჯექი, ყოველდღე უყურებ ამას.
მოცეკავებს აქებთ ხოლმე კომპლიმენტს ეუბნებით რო გამოვა კულისებში. იცი როცა ესენი ესე კარგად გამოვლენ და კარგად შეასრულებენ კონცერტი კარგად წავა. მაშინ მართლა ძალიან მაგერათ ვაქებ კიდევაც და ვეფერებ. ესე არის? კი. მაგრამ შემდეგ კი. თუ არ გაწავიდა მაშინ მაშინ არ გამოდის. ყოფილა შემთხვევა, როდესაც უკმაყოფილო დიალოგი გამართულა თქვენს შორის კონცერტის შემდეგ. კი, რაღაც თავისებურად არის ხოლმე რაღაც მინუსების, პლუსების, მაგრამ მაინც ბატონი ფიდონი ცდილობს კონცერტის მერე, რომ თუ უცუდად წავა, იმასაც თქვას, რომ არა უშავს და სხვა დროს უკეთესად ვთქვათ გამოგივათ და შეგიძლიათ უფრო გამოასწოროთ ეს მერე შემდგომში და ანუ თან შენიშნავს გეუბნებათ ან მოტივაციას გაზრდებთ და თან გამშვიდებთ. კი, ესეთი ალამაზი საუყავს ასავ 12 გოგო რო გამოვიდა პირველი ცეკვა არის 12 გოგო გამოდის სცენაზე, მე თუ გავიჩნდი მე თუ ესეთ ლამაზ გოგოები ყავს ეს ძალიან ძალიან კარგია. კი ბატონო, მასა მუშაო საცეკვა დათმულია, მაგრამ მე აი ზინარაშვილს ჩემს გაბელეას გორებით ახსენებს თქვენს სამეცნიერო ილიკო დიდმა ილიკომაც ესე რამიშვილმა. ხო და არა, ეს ჩემი შვილები არა, ვეფერები ამათ არა, ხანდი ხო და არ ვეფერები. ხანდა ხო, ყვირილიცით, ყვირილი ესე რა. თუ საჭირო ალბათ კი. თუ გადამრიოს კი. აჰა, ხშირად გადაგირებიათ, კარგით, მოდი არ გვინდა. მოდი ლაშას გითხოთ მაინც, აი ეს ისეთი საქმე არის დისციპლინას, რა თქმა უნდა, მოითხოვს. ან სხვანაირად არ გამოდის თქვენ შემთხვევაში რაღაც აი უფლებას ვაძლევ, რომ საკუთარი ხასიათი გამოავლინო, რომ როგორია სამუშაო პროცესი საინტერესო. ძალიან საინტერესოა ბატონ ფრიდონთან მუშაობა. ანუ პირველ რიგში მას აღვნიშნავ, რომ გვიცნობს და იცის ჩვენი შესაძლებლობები. და აქედან გამომდინარე გაძლევს მის თავისუფლებას, რომ რაღაცა აკეთო, შექმნა ინდივიდუალური, მაგას რო იძახ და წეღან ბატონი ფრიდონი, რომ ყველა რაღაცა სიახლეს აკეთებს. ზუსტად იგივე მომენტია აქაც, რომ შენ როდესაც გაქვს იმის პოტენციალი, რომ რაღაცა გააკეთო და ის ადამიანი ამას ხედავს და გაკეთებინებს, ალბათ ეს დიდი პლუსია ქორეოგრაფის ნიჭის. ან თავად არის აღფრთოვანებული თქვენით, მე მყავს ამდენი ინდივიდი და იმპროვიზაციაზეც ვისაუბრეთ ჩვენ, ანუ თქვენ გაქვთ სრული თავისუფლება სცენაზე ცხადი ჩარჩო. სრულის მერე ვაყოლებდი, ჩარჩოდან არ უნდა გახვიდეთ, მაგრამ ის რაც მოცემული გაქვთ, იქ ხართ სრულად თავისუფალი, ხო? ის რაც მოცემული გაქვთ, იქ ნამდვილად სრულად თავისუფლები ვართ სცენაზე. და მაგრამ არის რაღაც გარკვეული ჩარჩო, რომელსაც ჩვენ არ უნდა გავცდეთ და ჩვენი ქორეოგრაფიც ბატონი ფრიდონის და მოცეკვავებით ამაზე ვრჩებით და ვართ, რომ არის რაღაცა ჩარჩო, რომელსაც რუსთავი არ უნდა გაცდეს. ჩვენ აი წეგან საუბრობდით რეკლამის დროს, თურქეთში მომიწია ბედნიერება ყოფნა, რომ ყოფილიყავი ბატონი ფრიდონთან და რუსთავის ერთ-ერთ ჯგუფთან ერთად და იჯდა ესე სავარძელში და ისეთ მილად და საყვარლად ეუბნებოდა. შენიშნეს სიმკაცრე ვერ შეგატყეთ, მაგრამ შეიძლება ისე სხვა დროს უცხო. აი ძალიან ვეფერებ, იგი რა არის? სახელი მაგრამ უკაცრია, ეს არის ისე. არა, ზოგადად როდესაც ადამიანს უძებს მომთხოვნი. როგორ ჩემ თავის მიმართ ესე ამა, აბა რა თქმა უნდა დააგვიანოს. მე მივედი რეპეტიციაზე, ეს მივედის მოვიდეს მერე. რეპეტიციის მე შემოუშვე, ვარ შემოუშვე. ნუ სხვანაირად წარმატება ალბათ არ იქნებოდა ასეთი. დისციპლინა სცენაზე ციგნობა. კი, რა თქმა უნდა. ცეკვაშიც ციგნობა დისციპლინა. როგორ გამოვლე, როგორ დაუკრავენ თავს, როგორ აი ყველაფერი ჩანს. პუნქტუალური დასი ყავთ. კი, გოგოები განსაკუთრებით. ცოტა ბიჭები ურევენ, მაგრამ როგორ ცხოვრობთ? არა, ეს 1-2 სამი აგვიანდებათ. ну патио ора укнеса ესეთი кай ბიჭები მყავს და ესეთი მაგრებია იმედი არისმენენ ახლა ამიტომ რომ გააგზელებენ დაგვიანებას არა ვერ გააგზელებენ არა მარტივი რო იყოს საკმაოდ გამოხატავს მაგრამ ყველაფერს რო თუ დაგვიანებენ ანუ კომპენსაცია ხდება უკვე სცენაზე ხო ესეთი დაგვიანებენ რომ მაგათვე არის ამი ესე არის ამ მინდა მადლობა უთხრა დენის იმეა ეს ვინც დაგპატრა ჩვენ ხალხური კავკასიური ხალხური ცეკვის ოფი კონცერტი ესა აკრაგვია ანსამბლი ხავდი მასტერ კლასი ჩავატარეთ და იქ ცეკვავენ იცით როგორ ცეკვავენ მაგრამ მე იქ უკვე ვთქვი რომ აი გრიგოლ რობაქიძე მართალია აი ქართველის გარდა
ქართულ ცეკვას ვერ იცეკ. რას არ ეყოფა? ო, ვერ ეყოფა, იმიტომ რომ დავინახე, კი ვასწავლეთ, უთხარით ესე გაგე, მაგრამ უყურებ და არაფერი არ გამოდის, არაფერი ვერ იცეკ. ქართულის გარდა ვერიცეკოს ქართულ ცეკვას მას. თქვენ ახსენეთ, რომ ანსამბლი დაინტერესებულია მასტერ კლასებით ჩაატარეთ, კავკას ქართალ არია ასეთი ანსამბლი არის, ხო? ნარსანათ საზოგადოება იყო, კიდე ვინც იყო ერთ-ერთი ორგანიზატორი, ნარსანათი და დენიზიმე ეს პეროვნება ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ ადამიანს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ორგანიზება ჰქონდა კონცერტზე და თითქმის ყველაფერი რაღაც რამოდენიმე ადამიანმა იყო თავის თავზე და ამ ორგანიზებასთან ერთად თან ისეთი მომენტი იყო, რომ ჩავედით კონცერტზე, ცოტა ისეთი პრობლემებიც იყო. ხო, ანუ ქართული ცეკვისთვის ყველა სცენა არ არის ქართული და მოგვიწია. ანუ ბატონი ფიდონი ამბობდა, რომ ძალიან რთულად მოერგო სცენა ცეკვა. ანუ გადააკეთება იმ დღესვე, იმ წუთასვე რაღაცები გადააკეთა ბატონმა ფიდონმა და რაღაც კონცერტს ნუ არ შეეტყო, მაგრამ ჩვენთვისაც ცოტა ის რთული იქნება და რთული კულისი არ იყო სცენაზე. კულისი არ ქონდა, ორი შემოსასვლელი. ხო, პრობლემას წარმოადგენს ქართული ცეკვა. მაგრამ ბატონი ფიდონი, ვის ბატონი ფიდონია, რომ ვერ მოერგოს სცენას. ეს ხალხი დაინტერესებულია, რომ ქართული ცეკვები იცეკო, ანუ აი რა რითი არის საინტერესოა, რომელი ცეკვით დაინტერესდება. იმათ უნდათ, რომ ჩვენი ცეკვები და მინდა გითხრათ, რომ აი თურქული ანსამბლი ძალიან დიდი ანსამბლი თბილისშიც იყო ისა, აი თუ ქართული რაღაცები აქვს. ქართული ტყავთ ქართველი მოციქულებიც რომელიც ასავლიან. კი ბატონო, იცეკვე, მაგრამ იმას ვიტყვი, რომ ეს არის თურქული, ეს არის ქართული. აი, ეგ მაინტერესებდა, ანუ რაღაც კოლაბორაციას. ფარიკაობა საქართველოს, აი გითხრათ, ფარიკაობას ჩვენ ეს როცეკოთ რა არის ამის დამახაზე. პატარა ხევსურეს, პატარა ფარები აქვს, პატარა ხვლები აქვს. დიდი ფარები დევთ ღორიცეკო. ამიტომ არის ეს ცეკვა, რომ ეს ფარგავა და ამიტომ დემოკრატიული და შეიძლება დემოკრატიული არ გაჩვენოს. აი ეს ეხლა იმას არ აქვს ეს ფარი. აბა მოდი ჩვენი მეომრები ნახოთ, ჩვენებს როგორი ხლები ეჭირათ, როგორი ფარები, ხევსურები, როგორ ცხენებზე იჯდნენ თაში, რომ აი ეს დამახასიათებელია ყველაფერი. რომელი სხვას არა. კოდი არსებობს, რომელსაც ვერ წაშლი. ამიტომ სხვას არა, რატო გვართმე? შენი იცეკო და ჩვენ დაგვანებ არ გვარწმევს უბრალოდ მას სამოსწოს რომ უნდა პროგრამა რომ მიდის, პროგრამა რომ მიდის, იქ უნდა თქვა რომ ეს არის ქართული ცეკვა და არა დაუშვათ სხვა ცეკვა. ქართული ცეკვა და ქართული კოსტუმი რომელიც ახლა ჩვენ სტუდიაშია ძალიან ლამაზია და როგორც ხვდები გათანამედროვებულია, ხომ ეს? ეს კოსტუმი არის შექმნილი ჩვენი ანსამბლის მოცეკვავის და ასევე ჩვენი ანსამბლის მხატვარის ნინო ჭყონიას მიერ, რომელმაც მოგვიანებით თავისი ხაზი გააკეთა ეროვნული სამოსის კუთხით და მას ფაფანაკი დაარქვა. დიდი მადლობა ნინო ჭყონიას და ფაფანაკს ჩვენი. ანუ ეს კამბა გაგზავნეთ ხოლმე სადმე წვეულებაზე დაბადების დღეზე და რამბოლო დროს ძალიან აქტუალური გახსნით და ძალიან ლამაზია და მეთანხმებით ალბათ. კი, საკუთარ ვინ ჩაიცმებს ამასაც აქ მნიშვნელობა და სწორ ჩაიცმებთ, ეს იქნება კიდე უფრო საინტერესო. წესი უნდა იყოს რა თქმა უნდა ჩაცმას ყველა არის ის ისე იცმებენ რომ რაღაცა არ არის მე ესეთებად ლამაზი. ამასაც თავის წონ ნაჭირდება რომ ჩაცმას. მაგრამ გონია რომ მაინც საღამურივით არ უნდა მოაგოჭია და არა არასდროს მე მგონია რომ როგორც კი იცავს ადამიანი ან ჩოხას ან კაბას ის თავისით მოგიწოდებს თუ როგორ უნდა დადგე და როგორ უნდა გაიარო. ოდუნების საშუალებას არ გაძლევს. წარმოდგენე როგორ მოიხდება თქვენ ქართული კაბა. სიამოვნებით. არა ჩვენ მოიხდება. როგორ ხედავთ? და ცეკვა როგორ მომიხდებოდა თქვენთან ერთად? კი ვიცეკვეთ, მე ვარ მოიხდება ჩვენთან ერთად. ხო, მართა ეგრეა. ეგრეა. მოცეკვა გამხდარი რა იყოს და ეგეთი აბა ესე სადა წონა მე-13 ინდივიდად მიმიღეთ ანსამბლში. აუცილებლად. რა. და რას გეკბავთ საიუბილეო წელს? არ ვიცი რომ მას კითხოთ ალბათ ბატონ ფრიდონ თქვენ თუ. ეს საიუბილეო მართლაც დიდი 50 წელი ცოტა არ არის და იცი რა ჩვენ ისეთ როგორი ისა გვაქვს ჩანაფიქრი რომ მოვისვიოთ გუნდებით ჩამოვიდეს მომღერლები ძლიერი გუნდები და არის რომ საუბარი რომ უკრაინის ანსამბლი ვირსკი ჩამოვიდეს. აჰა. ვირსკი. დიახ. ვირსკიდან ერთად ჩვენ ვიყავით უკრაინაში და დიდი ოვაციები იყო და ეხლაც ეგ გვინდა რომ აი ეს ჯერ არის გადაწყვეტილი საჩატარდება რომელიცში როგორ მაგრამ აი ეს არის რომ იყოს ძალიან საინტერესო პროგრამა მარტო რუსთავის ანსამბლი კი არ იყოს აი ჩამოვიდნენ უცხოელები ჩამოვიდა აი ესეთი საინტერესო რო იყოს მაყურებლისთვის და ეს საინტერესო რო იყოს ჩვენთვის იმიტომ რომ 50 წელი მე მართლაც ძალიან ბევრს ფიქრობ რა ცეკვები გაუშვა ცეკვა სიმღერა ეს ძალიან ხელა პროგრამა ხო ძალიან დიდებულია როცა ცეკვა სიმღერა ერთად მიდის ეს არის უფრო ქართული უფრო
რო რაღაცას ხასიათებს გვაჩვენებს მუსიკოების თვითონ გახარებულები არიან. აი მაგალითად ქალთაცეკვა სიმღერით მიდის, აჭარული სიმღერით მიდის. ყველა ის ცეკვები რომ ფარიკაობა, თითქმის ყველა ცეკვა სიმღერასთან ერთად მიდის. და ეს არის ძალიან საინტერესო მოსასმენად, საყურებლად. ეს არის ძალიან და აი ამისთვის ვემზადებით. დაახლოებით როდისთვის იგეგმება? ეს არის მე მგონი აგვისტოს ბოლო რიცხვებში. ბატონო ფრიდო გველის ეს არის. ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია მართლა, ჩვენ არ შეგვიძლია არ მოვიკითხოთ ბატონი ანზორ ერქომაიშვილი და არ მიულოცოთ ეს თარიღი 1968 წელს შეიქმნა რუსთავში, 67-ში თეატრი შეიქმნა, 68-ში ანსამბლი და ახლა თქვენ ახსენეთ უცხოური დასები, აი კოპროდუქციები არაერთი გაგუკეთებია, მაგალითად ვოკალისტებს ქონდათ იაპონურ დასთან ერთად გაკეთებული. ხო არ იქნება ეს ელემენტებიც, ეს ადამიანებიც ხო არ ჩამოვლენ და ხო არ აჩვენებენ სხვადასხვა? ეცითრა ჩვენ გითხარით წეღან რომ უკრაინელებთან ერთად ჩვენ თიულს ცეკვავდით, სოლისტები შემოდიოდნენ, ჩვენი შემოპერიესი შემოდიოდა. ესეთი იყო რა, შეჯიბრი. აი ესეთ რაღაცებს შეიძლება იყოს, იცი რაღაც. მაგრამ ეს სპონტანურად იყო თუ არ ვწდები მაშინ უკრაინას გულისხმობ? აკაც ასე სპონტანურად იქნება თუ უკვე დაგეგმავთ ამ ყველაფერს? ამას დაგეგმავთ. კიდე და უფრო ისეც დავაკეთებთ, რომ იყოს ახალი ხალხისთვის და არ იყოს გამეორება. რაღაც ისეთი გვინდა რომ საინტერესო გავაკეთოთ. სიმღერა, ცეკვა, ეს უკრაინელები მაგრამ ღერია, საერთოდ სიმღერა შეიძლება მაგრები არა, მაგრამ ეს ანსამბლი, ვირისკის ანსამბლი, ესეც ეს პირველი ანსამბლია, ყველაზე პირველად ეგ შეიქმნა უკრაინის ეს. და ძალიან ძლიერები არიან, უძლიერეს თას იყავს. და ეცე მე პირველად მეშინოდა, მეთქვი რა ასვიზავთ, მაგრამ იქ ერთად შევხვდით დარბაში. და ჩემებს რომ მე დაუძახეთ ამათ ფარიკაობა იცეკოს, იმას აღარ გაუღო ესე იმათ ისინი შეშინდნენ, ჯერ ჩვენ შევშინდით. ოპა კი იცეკოს და იფრინეს, იფრინე არის ხო? ხო, აი ეს დამემოს მე რა ემოცი. რამაზმა ინდივიდმა ესე იგი თანხმობა განაცხადა ასე იყო. 10 წლის წინ როცა თქვენი ანსამბლი რუსთავის ვარსკვლავი გაიხსნა, თქვენ იცეკოთ და მაშინაც ამბობდით რომ აღარო კაცო დავბერდიო და ეხლაც ელოდება მაყურებელი და მაგალითად ეხლაც უნდა ძალიან გაგვეხარდება მე ეხლაც მინდა რომ იცეკოს უნდა უნდათ რომ იცეკოს მე კი გადახტები რა რა ის ხარი იქნება აი ხარ ახლა ახლაც არაკლებთ ბატონო ფრიდონ ნახე ნახე ფალი ვერ ეწევა იმ სისტრაფეს, რა სისტრაფიდან ბატონი ფრიდონი გასვას აკეთებდა. მე აჩქარებული კადრი გეკონება ნამდვილად. ეტა. ბაცასალცი. ბატონი თქვენ ახლა უკვე უარს ამბობთ. ამ გასვლების გაკეთებას თუმცა მოდი კადრებს ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისათვის და მე დარწმუნებული ვარ რომ დაგეთანხმებენ. ყოველთვის მინდა ვიქონიო იმედი რომ საიუბილეო კონცერტზე ერთ ცეკვას მაინც შეასრულებ. მე მგონი აი მოუწევს რაღაცას ვიზა რა შეიძლება დავაწყო. მოუფერები ჩემ მოცეკვავებს 50 წლის იუბილეს მიულოცავ და ალბათ ფეხით წავა. ფეხი ავტომატურად წავა. მოდი, ახლაც ვსადოთ თუ ვიდა. არა. ეხლა. არა. დაგლილი რა არნებენ. ნანიკო ძალიან უნდა, მაგრამ არა უშვის. კონცერტზე მოვა და იქ იხილავ. აი, გვაცეკვებ ნამდვილად. აი, ნანიკო. კულისებში ამატებები. სიამოვნებით. არა. ძანეთ რაღაც სტამატება მინდა და სამაულო გეგმებზე რო ვიცით გამოგვჭა. ანუ ჩვენ ანსამს, ანუ ამ 50 წლის საიუბილეო ღონისძიებებთან დაკავშირებით გვაქვს კიდე კონცერტი იაპონიაში, სადაც 38 კონცერტი იქნება დაახლოებით თვენახევარი, იქნება ძალიან დიდი გასტროლი და ამისთვისაც 38 კონცერტი იაპონიაში. კი, თვენახევარი. თვენახევარიანი გასტროლი და ანუ ამისთვისაც ვემზადებით. ბრავო. დავაანონსე. ძალიან მაგარი სიახლეა, წარმატებებს გისურვებთ რა თქმა უნდა ყველას. ველოდებით 50 წლის იუბილეს აღსანიშნავ კონცერტს, სადაც თქვენ ციცეკოთ ბატონ ფრიდონ. წარმატებები, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დღეს არის. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა მოწვევის. დიდი მადლობა. მადლობა ეს ჩვენთვის ძალიან ესეთი დედებული იყო, თან ძალიან კარგად ყველა. მომემზადეთ სათანადოდ. ო, ძალიან კარგი, ძალიან კარგი, დიდი მადლობა. უმეს მადლობა. პირიქით, უმეს მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. გადავიდეთ ახლა სხვა